ვიტყვი, რომ ამ მთავრობამ, ამ ხალხმა, ვისაც ხელეწიფება, დღემები კი არ დაირიგონ, იმიტომ რაღაცას ყურს მოუკრავ ხოლმე, შეიძლება არასწორი ინფორმაცია რაღაც გადახედონ ამ მდგომარეობაში, რა ხედა, რა შერცხვეთ რა ეს ის არ ცვენენ დღევანდელ სიტუაციაში მდიდარი რო იყო, უნდა გცხვენოდეს. რო შეიძლება რაღაცა თავი მოქონდეთ, იმიტომ რომ რაღაც გცხვენოდეს რომ მდიდარი ხარ, იმიტომ რომ ვიღაცა შია. უნდა გცხვენოდეს ამ ხელა ჯიპებით რომ დაბოდიავებენ ესე. ან ზოგიერთი მღვდელი, ანუ ზოგიერთი კარგით რა, არა გცხვენია. ახედეთ რა თუ რაღაც სიკეთის კეთება გინდათ, პრაქტიკული სიკეთე არსებობს ეგეთი ძალიან ელემენტარული ტერმინი, ხო? რა, ანუ მიეხმარე იმას, რომ ნუ გაღორდები რა. ეს ღორობა არის რაღაცა ღორობაში რო გადადის ადამიანი, აი ეს საშინელება და ჩაიხედონ სალკეში და შერცხვეთ რა. როცა ვიღაცას გარეთ შია და ვიღაცას გარეთ უჭირს. ვიღაც ბავშვი ალბათ არის და ფული არ აქვს მშობლებს, რომ იმას და ვიღაცა კიდე გაღორებული არ ეცის რამდენი მანქანა იმას კეთებს პრემიუმს. დააპენოს გარაჟში, იმას ეზოში. აი ამას უჩერდი ყველას. და ბოლო-ბოლო ამით ფასდება ადამიანი, მეტი არ.